ბევრი რამე მოფიქრებული ექნებოდათ. ერთი მხრივ კარგია ის, რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა ვადა 2019 წლამდე, ნუ კარგია რომ ავერიდებით ისევ რაღაც შოკურ თერაპიას, რომელსაც საკმაოდ მიჩვეულები ვართ ქართველი ხალხი. მეორე მინდა ვთქვა, რომ ვთქვათ, კომპლექსი უნდა იქნას ესევე მიღებული. აუცილებელი არის საყოველთაო დაზღვევა მოყვეს ამას. იმიტომ რომ ეს კომპლექსია და დაზღვევა, რომელიც არის ზურგი ამ ყველაფრისა, იგივე ავიაკატასტროფებზე ვლაპარაკობდით ეხლა, რომელშიც საკმაოდ მოწინავე ქვეყანა ვართ მსოფლიოში. უამრავი ადამიანია დაღუპული ამ ავარიებში საქართველოში. ამის ერთ-ერთი პრევენციაც ესევე იქნება, თუ საკმაოდ ამუშავდება დაზღვევა საავტომობილო, ესევე იქნება გავყოთ შუაზე, თქვათ, თუ რა აინტერესებს სახელმწიფოს ტექდათვალიერებიდან და რა აინტერესებს დაზღვევას ტექდათვალიერებიდან. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, დაინტერესებულია, რომ ეკოლოგია გაუმჯობესდეს და სადაზღვევო კომპანიები კი მანქანების გამართულობაზე უნდა მანქანების გამართულობას ითხოვდნენ. ამ მხრივ რაღაც პასუხისმგებლობები გადანაწილდება, მოთხოვნები გადანაწილდება. ესევე მინდა რომ ვთქვა, რომ იქნება, მე მაგათ გამიკეთებია გერმანიაში მანქანის ტექდათვალიერება, მას აკეთებენ ჩვეულებრივი სერვისები. აბსოლუტურად ისინი, რომელიც ემსახურებიან მანქანას ტექნიკურად, ისინი ატარებენ ასევე ამ სერვისსაც. და არის სპექტრი საქართველოშიც არის წარმოდგენილი ამ ყველაფრის, თუმცა საკმაოდ მცირე რაოდენობით. თქვენ აზრით, რამდენად შესაძლებელია ამ სპექტრის გაზრდა და აი ეს გაზრდა რამდენად ითხოვს რეალურად ბაზარი ამ სპექტრის გაზრდას? კი ბატონო, იმიტომ რომ ეს ჯერ ერთი სტიმულია ამ სერვისებისათვის, რომ მათი მოგება რაღაცა იქნება რენტაბელობას დაუახლოვდეს, კლიენტი მიიზიდება ქართულ კომპანიებთან. თუ კიდევ ახალი ოპერატორი შემოვიდა, მან ახალი ცენტრების მშენებლობა დაიწყო, რა თქმა უნდა, მან ეს ფული უნდა ამოიღოს და ეს თავისთავად გააძვირებს თვითონ ამ მომსახურებას და თუ უკვე არსებულ ინფრასტრუქტურას დავეყნობით, შესაძლებელია ფასმა ამის ნიადაგზე დაიკლოს, რადგან ადამიანს ახალი ცენტრის აშენება არ მოუწევს, ახალი ფულის ჩადება არ მოუწევს და შესაძლებელია ფასიც უფრო მინიმალიზირებული გახდეს აქედან გამომდინარე. კი ბატონო, და ბატონ დავითთან გადავდივარ ჩემი შემდეგ კითხვით და აუცილებლად დაგებრუნდებით ბატონო ბაკურ, რეალურად ეხლა ბიზნეს აქტივობას დაუბრუნდეთ კვლავინდებურად, რა თქმა უნდა, ბიზნესის ნებისმიერი სპექტრისთვის, რომელიც სატრანსპორტო მიმართულებას მოიცავს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი პრობლემაა ტექნიკურად გაუმართავი ავტომობილების საკმაოდ დიდი წილი ბაზარზე. თქვენი აზრით, ბიზნესი ამ შემთხვევაში ეს იქნება თუ არა ბენეფიტების წინაპირობა ბიზნესისთვის, რომელიც საკუთარ ოპერირებას ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ გამართული ასპექტებით ახორციელებს და რეალურად ეს რა შეღავათი იქნება ბიზნესისთვის მთლიანობაში, რომლებიც სატრანსპორტო მიმართულებით არიან ჩართულნი? ზოგადად ავტოპარკი გაახალგაზრდავდება. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამოვარდება ისეთი ძველი ავტომობილები, რომლებიც უკვე ტექნიკურად ვეღარ დათვალიერდება. ჩვენ ამ ქალაქში ვცხოვრობ და ყველამ კარგად ვიცით, რომ დადის ისეთი მანქანები, რომლებიც საერთოდ არანაირ სტანდარტში არ ჯდებიან და აქედან გამომდინარე და რაც მთავარია, რომელი მანქანებიც ალბათ ჩემი აზრით 10 წლამდე არიან, 8 წლამდე და მათ ტექნიკური გაუმართავობის პირობებში ვთქვათ, რაღაცა პრობლემები აქვს, ჩვენ ვიცით ეგრეთ წოდებული კატალიზატორები ფაქტიურად 70%-ს ავტომობილებისას არ აქვთ. ეგ შესაძლებელია, რომ შემოიტანოს რომელიმე კომპანიამ, რამოდენიმე კომპანიამ და გავმართოთ ეს ყველაფერი და ვიღაც გაჩნდება პატარა ბიზნეს ინტერესები. თუმცა ზოგადად რო ავიღოთ ეს კანონი, მხოლოდ რაც ტექდათვალიერებას შეეხება, კანონიც არ არის, ეს არის უბრალოდ მოთხოვნა სახელმწიფოსი. ამას უნდა მოყვეს იგივე ევროსტანდარტი, ევრო 4 ყოველთვის მაქვს ვაჟღერებ ხოლმე, იმიტომ რომ მარტო ტექდათვალიერებით ვერ გადაწყდება, უნდა გამბაჟება გაიაფთეს, ვთქვათ, ახალი ავტომობილების შედარებით, ვთქვათ, იგივე ელექტრომობილების თემაც აქტუალური გახდა ამ ბოლო დროს და უნდა წახალისდეს, იმიტომ რომ ჩვენთან ეხლა მოსახლეობამ რო იცოდეს, ყველაზე კარგი ტარიფი გამბაჟების ავტომობილის შემოყვანისას არის 12-დან 10 წლამდე ავტომობილისა, 8 წლამდე და აი ამან უნდა აიწიოს ცოტა ზემოთ. ეკონომიკის მინისტრის განცხადებაში მოგაკლდათ თქვენ ეს ასპექტები, იმიტომ რომ მე ვეთანხმები ბატონ ბაკურს აბსოლუტურად, თქვენც გეთანხმებით ბატონო დავით, რომ ტექდათვალიერება ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ჭანჭიკი მთლიანი სპექტრიდან. მოგაკლდათ თქვენ ეს ყველაფერი ბატონი ეკონომიკის მინისტრის განცხადებიდან. ნუ ეს სხვა თემა იყო, ჩვენ ისევ მიუბრუნდებით იქ მარჯვენა საჭიანების აკრძალვის თემაც მარტო არ გადაწყვიტავს ამ პრობლემას. ჩვენ აუცილებლად უნდა მივიდეთ რაღაც სტანდარტამდე, რომელიც ჩვენ ახლო ქვეყნებს მეზობლებს აქვთ და უნდა გადავიდეთ რაღაც სტანდარტზე. ეს იქნება ჩემი თხოვნა, აქვე გამოვიყენებ და ნებისმიერი წინ გადადგმული ნაბიჯი სტანდარტებთან დაკავშირებით ჩვენი მოსახლეობისათვის და იგივე საცობებისათვის, რომელიც ქალაქში არის, იმიტომ იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი, კი ბატონო, ძველი ავტომობილები უნდა ამუვარდეს, რომელიც 20 წელს ქვემოთ არის და რომელიც არავის არაფერში არ გია თვითონ თავის პატრონსაც კი, იმიტომ რომ ის მანქანა მესმის, რომ იმ ადამიანს შეიძლება არ ქონდეს საშუალება. თუმცა აქვე დავძენ, რომ ეს არის ერთიანი პროდუქტი, თუ გადავლენ მოსახლეობა შედარებით ახალ ავტომობილებზე, აუცილებლად საბანკო სექტორის ინტერესი გაჩნდება უფრო დიდი, დაიკლებს პროცენტი განვადების აუცილებლად, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ეს მოყვა, იმიტომ რომ ძველი მანქანის ვთქვათ, კრედიტით გაცემა ბანკს უფრო უღირს სხვა ფასად, ვიდრე ახალი ავტომობილი. კი ბატონო, აბსოლუტურად გიდასტურებთ, მთელი სისტემა ამოისუნთქებს და ბოლოს ბატონ ბაკურთან მექნება ჩემი კითხვა. რეალურად ეხლა ტენდერმა გაიჟღერა და არც თუ მაინც და მაინც პრაქტიკა, რომელიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში და ძალიან ბევრი ანალიტიკოსის კრიტიკის საგანია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ტენდერები და მასთან დაკავშირებული ასპექტები, ხომ არ შეიძლება სატენდერო პირობები გახდეს წინაპირობა იმისა, რომ გარკვეულწილად გარკვეული კანონდარღვევები მივიღოთ ბაზარზე და მაგალითისთვის რომელიმე კომპანიამ ამ ყველაფერზე ხელი მოითბოს უბრალოდ, გისმენთ? სანდრო, მე მგონი აქ ცოტა სხვანაირად იქნა დასმული მთავრობიდან, რომ ტენდერზე კომპანია უნდა შეერჩიეს, რომელიც კვლევას გააკეთებს ბაზრის. ამას გავიძახი რამდენი წელიწადი, იცი რომ აი ჯერ სანამ მივიღებთ კანონმდებლობას, გავაკეთოთ კვლევა, ჩავატაროთ დახარისხება იმ პრობლემების, რომელიც ბაზარს ახასიათებს. იქნება აი ამ კომპანიისგან ეს მოვითხოვოთ, რომ მან შეისწავლოს ბაზარი, რა არის პირველადი პრობლემა, მეორადი, მესამედი და იქნება აი ეტაპობრივი უნდა იყოს, ხო, ისე ვიძახი, რომ არ გვინდეს შოკური რაღაც მოქმედებები. იგივე იმ 20 წლის ზევით მქონე მანქანის პატრონს რა უთხრათ, ეხა აიღე და ჯართად აქცია შენი მანქანა, ამას ჩვენ ვერ შეთავაზებთ. ან ვაუჩერიზაცია უნდა გავაკეთოთ, რომ ადამიანს რაღაც ვაუჩერი მიეცეს თუ რომ სახელმწიფომ თქვას მას მისცეს, რომ მან ჩააბაროს ძველი მანქანა და აიღოს ახალი მანქანა. ეს მსგავსი მოქმედებები ჩაუტარებია გერმანიას, ჩაუტარებია ევროპულ ძალიან ბევრ ქვეყანას, თუ მათ უნდათ რომ ბაზარი განთავისუფლდეს ძველი მანქანებისაგან, ისინი რაღაცას თავაზობენ, საინტერესო თამაშს თავაზობენ თავის მოსახლეობას. აბსოლუტურად გიდასტურებთ ბატონო ბაკურ. ბატონებო, მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ ტრადიციულად საინტერესო საუბრისთვის ბატონი ბაკურ ხუნდაძე და ბატონი დავით ზაუტაშვილი იყვნენ ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე და ამით არ ვეშვებით, რა თქმა უნდა, სატრანსპორტო სისტემას კომპანია eSpace-ის ინიციატივით თბილისში ევროპის მოედანსა და კუსტბის ასახვევთან ელექტრომობილების დამტენი პირველი სადგურები უკვე გაიხსნა. eSpace-ის აღმასრულებელი დირექტორი ბატონი სულხან გვალია უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო სულხან. ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. გთხოვთ. ბატონო სულხან, ამ შემთხვევაში მიმოვიხილოთ მთლიანი სისტემა, რამდენად იძლევა საშუალებას მთლიანი სისტემა, რომ ქვეყანაში ახალისდეს ელექტრომობილები, ელექტროტრანსპორტი და ლოჯისტიკური ხაზი. რა პრობლემების წინაშე დგას მთლიანობაში ლოჯისტიკური ხაზი?